დილამ მშვიდობის დღეს კვირა ზუსტად 10:10 წუთი და საზოგადოებრივი რადიოს ეთერშია სოფლის დილა. მე დემეტრე ერგემლიძე ვარ და უახლოესი 1 საათის განმავლობაში იმედი მაქვს რომ ბევრ საინტერესო და სასარგებლო ინფორმაციას მოგაწვით არა მხოლოდ სოფლად მცხოვრებ ან სოფლის მეურნეობით დაინტერესებულ ადამიანებს, არამედ მათაც ვისაც ვინც ქალაქში ცხოვრობთ, გაქვთ ყველაზე სუფთა და ნატურალური გარემოს ნოსტალგია. ან და უბრალოდ ფიქრობთ იმაზე, თუ რით ვიკვებებით და როგორ შევარჩიოთ ჯანსაღის სურსათი. ჩვენი გადაცემა სწორედ ამ თემებს ეხება ყოველ შაბათსა და კვირას საზოგადოებრივ რადიო 1-ის ეთერში FM 102.4-ზე. ზუსტად ამ დროს გვისმინეთ და გაიგეთ იმაზე მეტი, ვიდრე აქამდე იცოდით. აუცილებლად უნდა ვთქვათ ისიც, რომ სმენის გარდა თქვენ შეგიძლიათ გვიყუროთ კიდეც, ამისათვის საჭიროა გქონდეთ ინტერნეტთან წვდომა, შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე radio1.lg და ლაივ სტრიმის ფანჯარაში დაინახავთ ყველაფერს, რაც ახლა სტუდიაში ხდება. ამავე გვერდზე შეგიძლიათ გადაცემის განმეორებით მოსმენა. უნდა აღვნიშნო ისიც, რომ დღეს გვაქვს საინტერესო თემა, ეს შეეხება მეჩითილეობას, ჩითილებს. ჩვენმა მსმენელმა არაერთხელ დაგვირეკა, შემოგთავაზა და გთხოვა, რომ ამ თემაზე გვესაუბრამ. ამიტომ ვინაიდან ჩვენი ინტერესი სწორედ ჩვენი მსმენელების ინტერესის დაკმაყოფილება, დღეს ამ თემას შემოგთავაზებთ. გეტყვით ჩვენს ტელეფონის ნომრებს, რომელიც არის 2-40-91-92 დაგვირეკეთ, გნებავთ გადაცემის მსვლელობის დროს, გნებავთ გადაცემის დასრულების შემდეგ, შემოგთავაზეთ თქვენი აზრები, გაგვიზიარეთ ინფორმაცია რაიმე ახალი თუ გნებავთ და ჩვენ ვეცდებით, რომ თქვენი ინტერესი მაქსიმალურად დავაკმაყოფილოთ. სტუმარი ამ თემასთან დაკავშირებით სულ ცოტა ხანში შემოგვიერთდება, მანამდე კი სოფლის მეურნეობის დაგეგმვისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ. ეს ამინდია, ერთად გავიგოთ დარი გველის თუ ავდარი. ამინდი. January 31. ახალციხე და ბორჯომი. ღამით -5, დღისით +6 გრადუსი. უმეტესად უნალეკოდ. ქარი. ამბროლაური, ღამით -3, დღისით +2 გრადუსი, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. ბაკურიანი და მესტია, ღამით -11, დღისით +3 გრადუსი, უმეტესად უნალეკო ამინდი, ქარი. ჭიათურა და ცხინვალი, ღამით -4 გრადუსი, თოვლი, დღისით 5 გრადუსი სითბო, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. სენაკი, ღამით -3, დღისით +13 გრადუსი, ცვალებადი მოღრუბლულობა. ფოთი და ოზურგეთი, ღამით +5 გრადუსი, წვიმა, დღისით 11 გრადუსი სითბო, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. სოხუმი და ბათუმი, ღამით -3, დღისით +11 გრადუსი, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. სტეფანწმინდა, ღამით -9, დღისით 0 გრადუსი, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. ზუგდიდი, ღამით +1 გრადუსი, წვიმა, დღისით 10 გრადუსი სითბო, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. ქუთაისი, ღამით 1, დღისით +11 გრადუსი, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. ზესტაფონი, ღამით -4, დღისით +9 გრადუსი, ცვალებადი მოღრუბლულობა. გორი, ღამით -3 გრადუსი, თოვლი, დღისით 5 გრადუსი სითბო, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. სიღნაღი, ღამით -1, დღისით +4 გრადუსი, თოვლი და ქარი. რუსთავი, ღამით 0, დღისით +6 გრადუსი, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. თელავი, ღამით -1 გრადუსი, თოვლჭღაბი, დღისით 6 გრადუსი სითბო, უმეტესად უნალეკოდ, ქარი. გუდაური, ღამით -12, დღისით -3 გრადუსი, თოვლი და კარბუქი. მანგლისი, ღამით -4, დღისით +2 გრადუსი, უმეტესად მოღრუბლული. თბილისი, ღამით -1, დღისით +6 გრადუსი, შესაძლებელია მცირე წვიმა და ქარი. იანვარი დასრულდა, დღეს 31 იანვარია, ხვალ უკვე თებერვალი დადგება და ნელ-ნელა სულ უფრო და უფრო მეტად იმატებს ჰაერის ტემპერატურა. დღეს კი რუბრიკაში აგროკალენდარი მცირე მებაღეებსა და მებოსტნეებს მიაწვდით რჩევებს, თუ როგორ უნდა მოუვარონ საკარმიდამო ნაკვეთებს და როგორ შეუძლიათ მათ, ასე ვთქვათ, წინ წაიგდონ საქმე და გაზაფხულზე მოზღვევებულ სამუშაოს უკეთ გაუმკლავდნენ. ასე რომ მოვისმენთ აგროკალენდარი. აგროკალენდარი. ინტერნეტში როგორც წესი ხშირად ვარ ხოლმე, ძალიან დიდ დროს ვატარებ და ბოლო საკმაოდ საინტერესო ამბებს, რომელიც მინდება რომ შემდეგ უკვე ჩემს მსმენელს სოფლის დილაში და ასევე მაყურებელს გადაცემა ფერმაში გაუზიარო ხოლმე. ამჯერად წავაწყდი საინტერესო სტატიას, რომელიც ჩამოგთავაზა აგრონომ აგაკი გლონტმა. ადამიანი წერს, რომ ზამთრის ნებისმიერი მზიანი თუ უბრალოდ უნალეკო დღე კარგმა მეურნემ სათავისოდ უნდა გამოიყენოს. მიწა საქედანვე სჭირდება საგაზაფხულოდ მომზადება. კარგად მოფოცხილ და დასუფთავებულ საკარმიდამო ფართობში პირველ ეტაპზე
ეტაპზე მიზანშეწონილია მოკირიანება, შემდეგ ორგანული და ფოსფორ-კალიუმიანი სასუქი შეტანა. ყოველივეს თანაბრად უნდა გადავანაწილოთ და მხოლოდ ამის შემდეგ გადავბაროთ, როგორც ლენტისებური, ისე ჩვეულებრივი წესით. უმჯობესი კი ყოველთვის ლენტისებური დაბარვაო. შემოღობილ ფართობს ყოველთვის ჭირდება ყურადღება, სარების გამაგრება, დაზიანებული ადგილების შეკეთება. იანვრისთვის ზომიერი და მშრალი ამინდები ძალიან კარგი დროა ხეხილოვანი მცენარეებისათვის ზედმეტი ხმელი ტოტების შესაცვლელად. უმჯობესია სასხლავი მაკრატლის და მომცრო წალდის დახმარება, რათა ხმელი და დაზიანებული ტოტების შეტეხვით არ დავაზიანოთ ძირითადი მცენარე. იანვარსა და თებერვალში ხმელი ჩამოცვენილი ფოთლები უნდა მოვაგროვოთ და სანეშომპალეთ განკუთვნილ ადგილზე გადავიტანოთ. ნეშომპალისაგან მიღებული მიწა სასუქი საუკეთესო საკვებია ოთახის მცენარეებისთვისაც. მათ, ვისაც ოთახის მცენარეები უყვართ, ურჩევთ საგანგებოდ მოამზადონ ნეშომპალა იანვარსა და აპრილში. ქოთნების მიწა ამით შეცვალონ, ან უბრალოდ მიწას შეურიონ ის. ამ პერიოდში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საქმეა სარების, ჭოგოების მომზადება, ჭიგოების უბრალოდ მომზადება და ზომების მიხედვით მისი დალაგება, რათა გაზაფხულზე ლობიოსა და პომიდრისათვის მზად ქონდეს. მართალია, გასხვლის პერიოდი ადრე გაზაფხულზე იწყება, მაგრამ თუ კარგი ამინდებია, ნუ შეგვეშინდება ვენახის გასხვლაც. თებერვალი კარგი თვეა ორმოების მოსამზადებლად, რომლის განოყიერება უმეტესად ორგანული სასუქებით უნდა მოხდეს. პერიოდულად ბარის პირით ავურიოთ და გაზაფხულზე კი უკვე მომზადებულ ღრმულში ჩავრგოთ სასურველი კულტურის ნერგი. ასე შეგვიძლია გამოვტაცოთ გაზაფხულ საქმე. მე დარწმუნებული ვარ, რომ სოფლად ცხოვრებმა ადამიანებმა საკმაოდ კარგად იციან, თუ როგორ უნდა გადაანწილონ დრო, იმიტომ რომ ისინი საკმაოდ შრომისმოყვარეები არიან საქართველოში. მემცენარეობით დაკავებული ადამიანები კი ელოდებიან თბილ ამინდებს იმისათვის, რომ დაიწყოს საგაზაფხულო ხვნა. მანამდე კი ფიქრობ, საჭიროა გავიგოთ უფრო მეტი მცენარეების შესახებ, უფრო კონკრეტულად კი დღეს ჩითილებზე ვისაუბრებთ. Стумари. დღეს ჩვენი სტუმარია სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი ნუკრი მემარნიშვილი. გამარჯობა ბატონო ნუკრი. როგორც გადაცემის დასაწყისში უკვე აღვნიშნე, ამ თემის მომზადება მსმენელის თხოვნით მოხდა, ამიტომ შემიძლია ვივარაუდო, რომ საკმაოდ აქტუალური საკითხია, თუ როგორ უნდა გამოვიყვანოთ, ან მოუაროთ ჩითილები. გამოვიყვანოთ. კი ბატონო, გამოვიყვანოთ ჩითილები. და შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი. პირველ რიგში მოდი მიმოვიხილოთ, ასე ვთქვათ, ჩითილების სამყარო, თუ შეიძლება ჩითილების სამყარო დავარქვათ. საქართველოში ძირითადად რომელი კულტურები მოსაყვანად გამოიყენება ჩითილი? ჩვენ ჩითილებს ვიყენებთ საქართველოში, კი არა, და ყველგან ეს იყენებენ, ბოსნეულის, ძირითადად ბოსნეულის გამოსაყვანად. ჩითილს რაც შეეხება, პირველ რიგში მთავარი მაინც, როდესაც ჩითილი გამოყვავს, აუცილებელია თესლის შერჩევა. თუ ეს დიდფართობზეა და ჩვენ ჰიბრიდული თესლი გვაქვს აღებული, მაშინ ამ თესს არაფერი არ უნდა, ის შეწამლულია, ასე ვთქვათ, ფუნგიციდებით, რომ სოკოვანი დაავადებები არ გაჩნდეს და ამას ვთესავთ პირდაპირ. თუ თესლი გამოყვავს სახში ზოგიერთ ფერმერს თავის თესს აწარმოებს, არა, ჯიშებიდან, მაშინ ამ თესს კარგია თუ წინასწარ შევამზადებთ დასათესად. ერთ რამდენიმე ისეთი ნიუანსია, რომლის გათვალისწინებაც ფერმერს აძლევს საშუალებას, რომ ჯანსაღი და ჯანმრთელი ჩითილი მიიღოს. თესლის შერჩევაზეც გითხარით, მაგრამ არის აი ესეთი განსაკუთრებული, თუნდაც ვიზუალურად რომ დავინახოთ, როგორ შეიძლება? არა, თესლის, როდესაც თქვენ გამოყავთ თესლი, მაგალითად პამიდურის თესლი, არა, თქვენ უნდა იცოდეთ რამდენიმე წესი, რომ მიიღოთ შემდგომში ძლიერი და ჯანსაღი მცენარე. პირველი რაც არის, ეს არის ის, რომ უნდა შეარჩიოთ ადგილი, საიდანაც თქვენ აიღებთ ნაყოფს, რომლიდანაც მერე სათესლე, ასე ვთქვათ, ნაყოფს, ხო, რომლიდანაც მერე თესლი უნდა მიიღო. პამიდურის შემთხვევაში მაგალითად ეს არ უნდა იყოს, აი, ზემოთ, ზედა იარუსებზე მოგრეფილი პამიდორი. ეს უნდა იყოს პირველ მეორე იარუსზე მოგრეფილი. თესლის გამოყვანას კიდე, ნუ, თავის წესი აქვს, ანუ თქვენ უნდა აცალოთ, რომ მოწყვიტავთ პამიდორს, უნდა აცალოთ რამდენიმე დღე, რომ ეს მთლიანად დამწიფდეს, შემდეგ უნდა თესლი გამოიღოთ იქიდან, მერე უნდა ის გარეცხოთ, ერთხანს აცალოთ, რომ მოცილდეს, ასე ვთქვათ, რბილობს, ხო, და შემდეგ უკვე ამ თესს ინახავთ მშრალ, აუცილებლად მშრალ ადგილას და, ნუ, მომავალში ახლა დათესავთ საჩითილე
ფართობზე. მოდი ვისაუბროთ უკვე ჩითილებზე, რა ტექნოლოგიები, ტექნოლოგიური პროცესები უნდა დავიცვათ იმისათვის, რომ მივიღოთ ჯანმრთელი და კარგი ხარისხის ჩითილი. პირველი რაც არის, რომ აი სად субстраტი უნდა გავამზადოთ. ჩვენ უნდა მოვამზადოთ ნიადაგი, სადაც ეს ჩითილი გაიზრდება. მცენარეს უნდა შევხედოთ როგორც, რა ვიცი ხარ, როგორც ცოცხალ არსებას, რა. იბადება ხო? პატარაობა აქ დაუშვათ ბავშვობა, მე იზრდება ეს მცენარე, მე ნაყოფს იძლევა გამრავლების შედეგად და ბოლოს კვდება. ამიტომ თუ ასე შევხედავთ, ესე იგი, როდესაც ის პატარა, ანუ ჩითილის, ანუ ახალი ის როა პირველი ნამდვილი ფოთოლი, მეორე ნამდვილი ფოთოლი, როდესაც ამ პერიოდშია, ამას განსაკუთრებით ისეთი ყურადღება უნდა, რა, მოვლა, ტემპერატურას უნდა შენარჩუნება შესაბამისი, ტენიანობა უნდა იყოს, ტენიანობა უნდა იყოს დაცული ამ ჩითილის გამოყვანის ადგილას, ანუ საჩითილეში. ერთ-ერთი შეცდომა არის ის, რომ ჩვენ ვიცით ხოლმე, ჩვენ ფერმერები როდა და თესავენ, მოპნევით როდესაც თესავენ საჩითილეში, მე ვიციან მორწყვა, ანუ მიწას დააყრიან, მე მორწყავენ. ეს ჯობია მორწყულ, აი დანამულ ნიადაგზე დავყაროთ თესლი და შემდეგ თხელ ფენად გადავაყაროთ მიწა, იმიტომ რომ ალბათ იმიტომ რომ ჟანგბადმა, არა, იმიტომ რომ სიღრმეში არ მოხდეს, თესლი არ უნდა იყოს ძალიან ღრმა, უფრო მარტივად განვითარდება, უფრო სწრაფად განვითარდება. ჩითილის გამოყვანის მთავარი მიზანი არის რომ ჩვენ მივიღოთ მოსავალი ადრე, ვიდრე ეს დაუშვათ ღია გრუნტშია შესაძლებელი, არა? იმიტომ რომ ღია გრუნტში ჩვენ როდის გადავიქ 10-15 გრადუსზე უნდა გათფეს ნიადაგი, რომ ჩვენ მცენარემ დაიწყოს მოძრაობა, ასე ვთქვა, და დაიწყოს სიცოცხლე, ხო, განვითარება. ეს ჩვენ ამას ჩვენ ვაკეთებთ 30-40 დღით ადრე, ზოგ შემთხვევაში 50 დღით ადრე საჩითილეში. ანუ ვიგებთ ამ დღეებს და შემდეგ უკვე გაზდილი მცენარე, როდესაც ის ნიადაგი გათბება ინდონეზიაში, რომ მიიღებს მცენარეს, გადავრგავთ ამას. ყველაზე კარგი ჩითილის გამოყვანა არის მუყაოს პატარა ქოთნებია, ასეთ პატარა მუყაოს ჭიქები. ესე იგი, რა შეასახმე, როდესაც აი ესე მოპნევით თესავენ ჩითილს, მერე ესე იგი ამოღების დროს, როდესაც ის დაუშვათ 3-4 ფოთლის ფაზაშია, 4 ნამდვილი ფოთლის ფაზაშია, ამოღებს, ანუ გადარგვის პერიოდში, მორწყავთ და ასე ვთქვათ, აი ამ სველიდან უფრო ადვილად ამოდის, რომ ფესვები არ ჩაწყდეს, რომ ნუ არ დავაზიანოთ, მაგრამ მაინც ხდება ამ ფესვების ჩაწყვეტა. მუყაოს ჭიქაში როდესაც გაქვთ, ეს პირდაპირ ამ ჭიქით იღებ და დარგავ თავის მუდმივ ადგილას, ღია გრუნტში გადარგავ. ამ დროს არ ხდება შეხება, არ ხდება, ასე ვთქვათ, მექანიკური დაზიანება, არ ხდება თუნდაც ხელით, ჩითილი ხო ნაზია, არა, ნაზიკანი აქვს, აი ხელის ნებისმიერი შეხება მისთვის არ არის კარგი, იმიტომ რომ შეიძლება ეგ დავაზიანოთ. აი ეს მუყაოს ჭიქები ყველაზე. თუ ეს არა აქვთ ამის საშუალება ფერმერს და ბევრი აქ დაუშვათ და ამას ვერ ახერხებს, მაშინ მოპნევით. ჩეულებრივ ჭიქებში არ მოპნევით, ან სანა. აი მაგალითად მე მინახავს საჩითილეები იგივე გადასემის გადაყევების დროს, როდესაც უბრალოდ კვალია გაკეთებული მიწაზე და პატარა პარკებია გადაფერებული, თითქოს პატარა საცხოვრებია, ხო? ხო. ეს უკვე შეიძლება თქვა, რომ ცოტა მოძველებული ტექნოლოგია, სხვა ტექნოლოგია. არა, ეს როგორ არის ახლა? უცხოეთში ახლა განვითარებულ ქვეყნებში მაგალითად საჩითილე სათფურები არსებობს ძალიან დიდი და ჰექტრობით არის ესა, სადაც უამრავი ფერმერი შეკვეთას აძლევს და უშუალოდ რომ აი მე ეს და ამ დასახელების პამიდორი, კომბოსტო თუ სხვა რამ მინდა, სხვა რომელიმე მოსნეული კულტურა მინდა და იქ გამოყავთ ჩითილი და შემდეგ ეს ფერმერი შეიძენს ხოლმე ამ საჩითილე, ასე ვთქვათ, სათფურიდან. ჩვენ შემთხვევაში ახლა ჩვენი ფერმერი არ არის ესე ძლიერი რომ ასეთი საათფური გააკეთოს და დაუშვათ ჩითილი ამ სითბოში და ეს შეინარჩუნოს, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ძვირად ღირებული სიამოვნება და ამიტომ აკეთებენ ასე ვთქვათ საათფურში, აი ესე გადაფარებულ თქვენას ვთქვით, შიგ საათფურში კიდე საათფურს. კიდე საათფურს. ხო, რომ უფრო მეტი სითბო იყოს და უფრო სწრაფად განვითარდეს ასე ვთქვათ ჩითილი, თორე კლასიკური არის გათბობით და ჩითილსაც ისეთივე ყურადღება უნდა და ისეთივე ხარჯი უნდა გაწიო, როგორც დაუშვათ სცენარის გაზდას, ხო? რა გარემო პირობები მოქმედებენ ჩითილზე? როგორ შეიძლება მათ ასე ვთქვათ დაცვა, ასე ვთქვათ ადამიანს როგორ შეუძლია ეს გარემო პირობები, გულისხმობ იგივე სითბოს ტემპერატურას ჰაერსა შემდეგ მოაქციოს რაღაცა ნორმაში, შეუძლია ეს სცენარის განვითარებისთვის ჩვენ ფაქტორები, გარემო ფაქტორები რა თქმა უნდა მოქმედებენ, სითბო, ტენიანობა, ხო, განათება. როდესაც მაგალითად ჩვენ დავთესავთ თეს, ჰაერის ტენიანობა
აი ამ პერიოდში, ანუ პირველი ფოთლების განვითარებამდე, თითქმის 100% უნდა იყოს. ანუ ტენიანი უნდა იყოს ეს ადგილი, სადაც თესლი იწყებს გაღიობას და განვითარებას. შემდგომში ტენიანობა ნუ ჩამოდის 70%-ზე და ყოველთვის უნდა იყოს, უნდა გვახსოვდეს, რომ არც ზედმეტი წყალი არ უხდება და არც წყლის ნაკლებობა არ შეიძლება. ამიტომ უნდა დავიცვათ ის ტენის ის რაოდენობა, რომელიც ამათვე სცენარისთვის არის აუცილებელი. თუ გაგვიშრა ნიადაგი ეს ახალგაღვიძებული, რა ქვია, თესლი გაგვიხმება, გაფუშტება, ან სცენარე დასუსტება შემდგომში, თუ კიდე არის ერთი ნიუანსი, თუ ზედმეტი წყალი მოგვივიდა ჩალპება და ასე შემდეგ. კიდე ერთი ნიუანსი, როდესაც ჩითილს აი ესე მოპნევით თესავენ საჩითილეში, ამ დროს ხდება ხოლმე სცენარეების აწოწვას ვეძახით ჩვენ. აი ვინახეთ ალბათ, აი იზდება სიმაღლეში, წვრილი ღერო აქვს, სუსტია ძალიან. ადვილად ერევა სოკოვანი დაავადებები, შავი ფეხი და სხვა. და მერე უკვე რო გადაგვაქვს ხოლმე ეს პრობლემები, დაუშვათ მიყვება და უჭირს სცენარის განვითარება ღია გრუნტში. ამიტომ ის თავის კვების არე უნდა შეუნარჩუნოთ. ამიტომ არის საუკეთესო ვარიანტი, ასე ვთქვათ, იმ ჭიქებში და პატარა, რომელიც მიწაში ავტომატურად იხრწნება, შეიძლება ითქვას, ანუ არ ჭირდება ჭიქიდან ცალკე კიდე ამოღება. ხო, ანუ არეხები შენ მის ფესს, არეხები ღეროს, პირდაპირ, აი გაზდილი ჩითილი გადაიტანე ღია გრუნტში. შემთხვევით ხომ არ არსებობს საქართველოს რაიმეს მომსახურება ფერმერებისათვის, რომლებსაც გამოყავს ჩითილები და შემდეგ, ანუ უბრალოდ საკონსულტაციო რაიმე კომპანიები, რომლებიც ეხმარებიან მათ ამ ჩითილების გამოყვანაში თუნდაც. კი, საკონსულტაციო კომპანია ამისი ბევრია საქართველოში. თითქმის ყველა პროვაიდერი, ანუ რომელიც ემსახურება ფერმერებს, თესლით იქნება ეს დაუშვათ, იგივე იმ უყავს ჭიქები, იქ ყიდიან, იქ არიან კონსულტანტებიც თითქმის ყველა კომპანიაში, რომელსაც შეუძლიათ ურჩიონ ფერმერს თუ აი როდის რა გასაგებია. აი მუყაოს ჭიქებს ზემოთ და მეკითხა, სპეციალური რაიმე მუყაოს ჭიქა თუ მე მაგალითად ფოტოები მინახავს იგივე Google-ში, რომ მაგალითად ყავის ჭიქებში შეიძლება გააკეთო. კი, შეიძლება. პლასმასის ჭიქებში შეიძლება. მაგრამ პლასმასის ჭიქებში თუ გაქვს, აი ეს რო ერთჯერად ჭიქები როა, იმაში შეიძლება გამოიყვანო. მაგრამ აქ თუ გამოიყვან, ის უკვე უნდა მაინც ამოიღო იმ პლასმასიდან და მუყაოს ჭიქა თვითონ არის, მე შემდეგ ხდება მცენარის საკვები. ამას ხო ნიადაგში ჩადებს. ამას მიკროორგანიზმები, ასე ვთქვათ, გადაამუშავებენ. ეს მათთვის საკვებია, ანუ სცენარის, ანუ ნიადაგსაც ანუყიერებ ამ ჭიქით, ასე ვთქვათ. ის გაქრება მე. გასაგებია. ჩვენს მენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩემ ტელეფონის ნომერს 240-91-92 და 240-91-92. ბატონი ნუგრი კიდევ დაახლოებით 10 წუთი იქნება ჩვენთან, ასე რომ შეგიძლიათ კითხოთ, რაც გქნებათ და მე მაინტერესებს, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ჩითილმა უკვე მიაღწია განვითარების იმ ეტაპს, როდესაც შეიძლება რომ გადავრგოთ ხორჩი. ამის მიხედრა მარტივია, ჯერ ერთი ჩვენ თქვით, რომ დაახლოებით 30, ზოგ შემთხვევაში 50 დღის სცენარე უნდა იყოს, ხო, რომ გააჩნია ესე იგი რა კულტურაზე ვმუშაობთ და 3, 4, 5 ფოთლის ფაზაში, ნამდვილი ფოთლის ფაზაში უკვე სცენარე მზად არის გადასარგავად. გადარგვასაც მნიშვნელობა აქვს, სწორედ თქვი. გადარგვასაც ვისაუბროთ, თუმცა მანამდე მსმენელს მოусმინოთ. გამარჯობა, გესმენთ? გამარჯობათ. გამარჯობა. მე ღობის გასაკეთებლად ჩვენ გვინდა ტრიფულეტის თესლის დათესვა. შემოდგომაზე შევაგროვეთ ყვითელი ნაყოფი ტრიფულეტის, რომელიც იყო ჩამოვარდნილი, ესე იგი მწიფე ჩვენი აზრით. სახლის პირობებში არ განვითარდა ამ თესლიდან მცენარე. ვთქვით დეტალურად აგვეხსნათ, როგორ უნდა მოვამზადოთ თესლი იმისთვის, რომ იქიდან აღმოცენდეს მცენარე. გასაგებია, დიდი მადლობა. დეტალური ინფორმაციას ცოტა მოგვიანებითაც მივაწერ სხვადასხვა ვარიანტებზე, თუ როგორ შეიძლება გაღვივდეს მცენარე, მაგრამ ამ შემთხვევაში დაპასუხი გვექნებოდა, იმიტომ რომ მე პირად ზუსტად არ ვიცი, რომელი ხერხი უნდა გამოვიყვანო ტრიფოლიანტის შემთხვევაში. და თუმცა სანაპასუხს გავცემთ, მანამდე კიდე ერთი მსმენელი შემოვიყვანოთ. გისმენთ? გამარჯობა, ბატონო დემეტრი, მოგეთხოთ. გამარჯობა. ნუკრიდა. აი რა მოდა მეთქვა. აი როდესაც თქვა ჩითილები გამოყვა ჩანთის საკარმიდამო ნაკვეთისა და ახლობით შეიძლება პომიზრის სხვა 200-300 ჩითილი და აგრეთვე სხვა მაგალითად ბოსნეულისა. აი თქვა ასეთნაირად ხო შეიძლება თქვა მოვაწყოთ უმარტივესი კვალსაც ფურის, რომელიც ცელოფანი გამოვიხენოთ და თქვა ესე იგი
ზომისა მეტრი ერთი განი და ორი სამი მეტრი სიგრძისა. ამისათვის მაგალითად მე პირადად ასეთნაირად ვაკეთებ თქვათ ესე იგი მზე კარტი ზიან ადგილას ბოსტანში შეჩულს საშაჩულ ადგილში დავახენებ ესე იგი დაახლოებით 20-25 სანტიმეტრის სიმაღლის ფიცრებს გაგდიგარდმო ესე იგი ამოვაშენებ მას და შემდეგ მას გადავაკრავ თქვათ დავახენებ წნელის ანუ ბამბუკის თხელ ლატნებს რომ მასზე ესე იგი გადაიჭიმო შელოფანი დაახლოებით 80-90 სანტიმეტრის სიმაღლისა და შეიძლება პირველ რიგში ჩავფრით თქვათ ხმელ ღეროს აი ესე იგი ნამჯას ან და თქვათ ჩალის ღეროს მე მას მოაფეთ ნახევრად გადამწვარ ნაკელს რომ მიწვის შედეგად გამოყოფს სიტყვასაც ნიადაგსაც ახოს და ზემოდან მოაფეთ ხვიერ მიწას დაახლოებით 15-20 სანტიმეტრის სიმაღლისა და მე მასზე ვახტენ დათესვას აი სპეციალური ცვილი ღარების გაგონ და იმაში შეიძლება ჩალაგოთ კი, ძალიან ძალიან სწორია რასაც თქვენ აკეთებთ. დიდი მადლობა. და ესეთი სხვაშორის ძალიან საინტერესო ის თქვა, ეს ერთი სკვალსათბური ასნიშნავს, რომ თქვენ არ გაქვთ სათბური, ეს შეიძლება რკინის დუგებითაც გაკეთდეს მარტივად პლასტმასის, ასე ვთქვა, დუგებითაც და ზემოდან ეფარება ცელოფანი, რომელიც დახურულია და ნუ რა თქმა უნდა ცელოფნის ქვეშ მეტი სითბოა და მცენარე უფრო ადრე ვითარდება ვიდრე გარეთ, არა, ამ ცელოფნის გარეთ. თუმცა ამ შემთხვევაში სათბურში ჯობია, იმიტომ რომ იქ უფრო მეტ სითბოს ვიჭერთ ჩვენ და უფრო როგორ ვთქვა ახლა, უფრო ადრე შეგვილია მივიღოთ და მივიღოთ ჩითილი, უფრო საადრეო მოსავალი შეგვილია შემდეგ მივიღოთ იმ ღიაგრონჩი გადატანის შემდეგ ვიდრე კვალსათბურში. რაც ახლა ამ ბატონმა თქვა ჩვენ მასმენელმა, ეს არის თითქმის თბილი კვალი ქვია ამას, ანუ ჩვენ აკეთებ ნიადაგში ისეთ პირობებს ხნი, რომ იქ აი ეს ნეშონპალა, ეს კომპოსტირება ხდება ფაქტიურად და იქ გამოიყოფა სითბო. აი ეს სითბო დამატებით ეხმარება მცენარეს, რომ ასე ვთქვათ, ის ფაქტორი შეიქმნა, სითბოს ფაქტორი, რომელიც ამ მცენარეს გასდის. ანუ ეს კარგი მეთოდია, რა თქმა უნდა. მოდი ვადებზეც ვისაუბროთ, ანუ ჩვენ დაახლოებით შეიძლება მივხვდეთ, რომ შეიძლება გადავრგოთ უკვე ჩითილი, მაგრამ არსებობს რაღაც ვადები ალბათ, ხო? და რა შეიძლება მოხდეს, თუ ამ ვადებს არ დავიცავთ, შეიძლება ცოტა ადრე გადავდგავთ ჩითილს, ანუ უბრალოდ დავტოვებთ. ადრე ვერ გადავდგავთ. თქვენ ხო ხედავთ ახლა რა სიმაღლეა ჩითილი როგორია? ანუ გადარგვის პერიოდი არის თუ არა, შემდეგ ხედავთ გარეთ რა ტემპერატურა არა, ამას მნიშვნელობა აქვს. ამას უყურებ და ამიტომ გადარგავთ იმ დროს, როდესაც დაუშვათ არის საჭირო, მაგრამ გვიან გადარგვა იწვევს ყველა ვარიანტში, აი უყურეთ ჩითილი უკვე ჩითილი აღარაა ის უკვე წავიდა ზემო. ანუ ის უკვე გარვითარდა და შემდგომში გადარგვა პრობლემებს იწვევს. ჩითილში ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩითილის გაზდის პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია დაავადებების კონტროლი. იქ სოკოვანი დაავადებ ხო ის პატარაა მცენარე და სათბურში კაი პირობებია დაავადებებისათვისაც და ამიტომ ადვილად ასე ვთქვათ ერევიან. ამიტომ ამას ყოველთვის ყურადღება უნდა მივაქციოთ და ანუ არის სხვადასხვა დაუშვათ პრეპარატებს ვიხმართ, ფუნგიციდებს თუ სხვა შეიძლება ბიოსაშუალებებიც არის ამისი. როგორ უნდა ასე ვთქვა დავიცვათ ჩვენი ჩითილი და შემდგომ უკვე გადატანის შემდგომ კარგია თუ გადატანის წინ ამას მაინც გავაკაჟებთ. ანუ გადავხდით ცოტა სიცივეს მივაჩვევთ. სცენარი ხო ცოცხალი არსება და ჯობია მიეჩვიოს ასე ვთქვა სიცივეს წინასა. მე წამიკითხავს რომ მოს კარგი მოსავლის მისაღება, თუმცა ჩვენი წინაპრები საკმაოდ უჩვეულო ხერხს იყენებდნენ, ისინი ფიქრობდნენ რომ ნაყოფის მომცემ მცენარე ზრდის პერიოდში უნდა შევაწუხოთ. იმიტომ რომ ის ასე ვთქვა შეშინდება, მიიღებს ცოტა სტრეს, თითქოს ეს ხემცენარეებზე. ეს ხო, ცდილობს რომ გამოიტანოს რა შეიძლება მეტი ნაყოფი და ამიტომ შეიძლება იგივე შეწუხება ჩავთვალოთ ეს ტემპერატურა. არა, ეს არის აი ნუ ეს ახლა თქმულება რა თქმა უნდა, თუმცა რაღაცნაირად ახლა მოქმე მუშაობს ახლა ეს. ფაქტია რომ მუშაობს. მე ვიცი ახლა გურიაში გააკეთეს ერთხელ და ნუ გამო როგორ აიცი აი ხერო უკვე აღარ გაძლევს ნაყოფს და დაბერდა უკვე და ასე ვთქვათ ცოტა ნაყოფი, ამ დროს შეაშინება ქვია, შეაშინებენ ხოლმე სულით მივა კაცი და ეუბნება რომ აი მოგჭრი შენ ხეს, შენ თუ ნაყოფი არ გიხრება თითქოს შენ მეორე წელს მართლა იძლევა უფრო მეტ ნაყოფს რაღაცნაირად. ეს ასე ეს ერთგვარი კულტურის ბოსტნეულზე მოკლედ არ გამოგვადგებოდა, არ გამოგვადგებოდა ბოსტნეულზე ესეთი ლამაზი ლეგენდა. გასაგებია. და მოდი ზოგადად შევეხოთ მცენარის განვითარებასაც და თქვათ
ჩემთვის ძალიან საინტერესო ზოგადად ნიადაგის ნაყოფიერების თემა, იმიტომ რომ მაინტერესებს როგორ შეიძლება ამაღლდეს ის, მართალია ვიცი რომ ძალიან დიდი თემაა და სულცილობ ხოლმე ცოტა ვისაუბროთ ყველა გადაცემაში. უნდა ვისაუბროთ აუცილებლად. აი ჩვენი პირველი აი მართალი ხარდემა ძალიან კაია რომ ამას ახერხებ ყოველ გადაცემაში და ყოველთვის ყველაფერი იწება ნიადაგით, ნიადაგის ნაყოფიერებით. ნიადაგი არის ის, რომელსაც ჩვენ უნდა გავფრთხილდეთ, ჩვენ უნდა მოუაროთ, ხელი შეუწყოთ მის ნაყოფიერებას და ამაღლების მეთოდებიც არსებობს და ამამაღლოთ ეს ნაყოფიერება. ნიადაგი და მცენარე მუდმივ ურთიერთკავშირშია, ხო, და იმ ნიადაგის ნაყოფიერებასაც ის მცენარე, ასე ვთქვათ, მცენარე როცა ნაყოფი ავიღეთ ჩვენ, ის მცენარე წეს უნდა დაუბრუნდეს, ანუ იმან ხო წამოიღო ნიადაგიდან ეს მინერალური მარილები არა, ჩვენ ამას ჭრიდაქ ამოგვაქვს გარეთ. წესით ეს უნდა ჩაუაბრუნოთ უკან, აი სიდერაცია ასეთი მეთოდი, ანუ გაზდი მცენარეს და შემდეგ ჩახნავ მას შიგნით. ნიადაგი არის, ნიადაგიც ისეთივე ცოცხალია, როგორც დაუშვათ მცენარეზე რო საუბრობდით ჩვენ. იქ უამრავი სიცოცხლეა. 1 ჰექტარ ნიადაგში ზედა ფენაში მაგალითად 1 ტონამდე მიკროორგანიზმებია და ორგანიზმებია, ხო? ტყეში რო დასულხარ თქვენ, ტყეში ამის იდეალური მაგალითი, ნიადაგი დაფარულია პირდაპირ მზის ხივებისგან, იქ ხდება ჩამოცვენილი ფოთლებისგან მეშონპალონ კომპოსტის შექმნა თვითონ ხდება. იქ მიკროორგანიზმების გამრავლებისთვის კაი საშუალებებია. ტენია მუდმივად გამოშრობა არ ხდება და ამიტომ იქ დაბანახეთ, აი ხელს პირდაპირ ჩაგივარდება თხელი, იმდენად ფხვიერია ნიადაგი და იმდენად აი ტყის მიწა, ხო, ითვლება რომ აი ქოთანში ყვავილებისთვის ტყის მიწა. რატომ? იმიტომ რომ იმ ნიადაგს მეტი ნაყოფიერება აქვს ბუნებრივ პირობებში. ჩვენ როგორღაც უნდა ფერმერებმა, ახლა ჩვენ ინტენსიურად ვიყენებთ ამ ნიადაგს და 2-3 მოსავალს ვღებულობთ არა ზოგ შემთხვევაში დაბლობ ზონებში. ამიტომ მას ფიტავთ. ამიტომ რაღაცა უნდა დაუბრუნო, არ შეიძლება პარაზიტობა. არ უნდა წამოიღო მარტო. შეიძლება რაღაცა მოგაქვს ის ნიადაგიდან არ მიიღე ის მოსავალი, რაღაცა დაუბრუნე იმასაც. გაანაყო, გაანოყიერე ნაყოფიერება აუმაღლე, რომ უფრო მეტი მოსავალი იყოს და მუდმივად გემსახუროს. ამის მეთოდები უამრავი არსებობს. დაწყებული გაფხვიერების მეთოდებით, დამთავრებული რა ვიცი, სასუქების შეტანით, ორგანული სასუქების შეტანით განსაკუთრებით, იმიტომ რომ ნებისმიერი ქიმია აზიანებს ნიადაგს, ნებისმიერი დაუშვათ მავნებლების წინააღმდეგ თქვენ ახდენთ ინსექტიციდების შეწამლას სცენარის, ხო? ან ჰერბიციდებით სარეველების წინააღმდეგ ახდენ დაუშვათ მოსხურებას. ამ შემთხვევაში თქვენ იმ ნიადაგში არსებულ ცოცხალ ორგანიზმებსაც სპობთ. ამას რო უნდა რომ აღედგინოს თავი. ამიტომ ჯობია რომ ყოველთვის გამოვიყენოთ რაღაც ბიოლოგიური მეთოდები. თუმცა დიდ ფართობებზე ეს საკმაოდ ძნელია, მაგრამ სწორი მიდგომის შემთხვევაში დიდ ფართობები ცოტა ნაკლებია. შერეული და არა, მე გულისხმობ დიდ ფართობებს, ახლა ჩვენ პირობებში დიდი ფართობი, მაგალითად 10 ჰექტარიანი, 20 ჰექტარი პამიდორი რო გაქვს, ეს დიდ ფართობად ითვლება. ჩვენთან ასეა, კი. თორე ისე სინამდვილეში ჩვენ ძალიან ცირემიციანი ქვეყანა ვართ და არ გვაქვს ახლა ესეთ დიდი ფართობები და დიდი მოსავალიც არ გვაქვს სხვადასხვა. ამიტომ ნიადაგს რაც მეტად გავფრთხილდებით და მეტად მოულით, უფრო მეტი მოსავალიც გვექნება და უფრო ხარისხიანიც სხვადასხვა. იგივე საკარმი და მონაკვეთებში რატომ შეიძლება რომ დავწვათ ფოთლები, როცა შეიძლება რომ იმით გავნახოთ. რა თქმა უნდა. რატომ უნდა დავწვათ ის ფოთლები, როდესაც ჩვენ შეგვიძლია რომ ამ ფოთლებით ესე ჩავბაროთ და უშუალოდ ჩავხნათ ნიადაგში, ქვედა ფენაში მოვათავსოთ, სადაც მიკროორგანიზმები მერე დაესევიან ამას, ეს მათთვის საჭმელია, ხო? გადაამუშავებენ, გამოყოფენ სცენარისთვის აუცილებლად. ნახეთ, რაც არ უნდა მშივრები ვიყოთ. ჩვენ ხო რაღაც ფორმაში უნდა იყოს ჩვენი საკვები, არა? ან მოხარშული, ან შემწვარი, ხო? ან მოთუშული, კაი ბატონო. ხო და სცენარიც ასეა. მისთვის მისაღებ ფორმაში, ასათვისებელ ფორმაში უნდა გადავიდეს ის მინერალური ელემენტები, ეს იქნება ნატრიუმი, აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, კალცი, ნებისმიერი. უნდა იყოს მისთვის ასათვისებელ, ამ ასათვისებელ მისთვის ათვისებად ფორმაში, ამას მოაქცევს, ამას გადაიყვანს ეს მიკროორგანიზმები და ორგანიზმები. მაგალითად, იგი ჭიაყელები ორგანიზმების თქვით ჩვენ, ხო? იქ თვალითუხილავი მიკროორგანიზმები, რომლებიც ამას იქ ცხოვრობენ, ყოფილობენ, ანუ ცხოვრობენ. იქა და ქმნიან იმ პირობებს, რომ სცენარეს ეხმარებიან ამით. პრინციპში ეს დღეისათვის სულ ეს იყო ჩვენი დრო ნელ-ნელა ამოიწურა ბატონო კი ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ვიცი რომ დამწყებ სცენარებს და არამატო მათ ეს ინფორმაცია რაც დღეს გავაჟღერეთ ძალიან გამოადგებათ დარწმუნებული რომ კიდევ არაერთხელ მოგვიწევს შეხვედრა იგივე ამ სტუდიაში შეიძლება სატელევიზიო კამერის წინაც იმისათვის რომ ერთად ვიზრუნოთ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე კიდევ რაღაც ითქმა ხომ არ გინდა არაფერ დიდი მადლობა თქვენ რომ ამ გადაცემას აკეთებთ და რაც მე საქართველოს სოფლის მეურნეობის ხრივ
რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია, რაც შეიძლება წინ უნდა წავიდეთ ამ დარგში და დავეწიოთ უნდა ჩვენ წინ წასულ ქვეყნებს. მართლა მე ვიცი რომ სოფლის მეურნეობაში მდენად ცოტა ვართ ადამიანები, ვინც ამ თემაზე მუშაობს, რომ კონკურენცია თითქმის არ არსებობს ჯერ საქართველოში, ეს საკმაოდ ცუდია შეიძლება ითქვას. ასე რომ დიდი მადლობა მეტი არ ფიქრობ სამჯერად. ახლა კი სოფლის დილაში აგროინფოს დრო დადგა, უნდა გავიგოთ თუ რა მოხდა გასული კვირის განმავლობაში საინტერესო და მნიშვნელოვანი სოფლის მეურნეობაში, თუმცა მანამდე აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ სულ რაღაც 3 საათში პირველი არხის ეთერში სატელევიზიო ჟურნალ ფერმის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო გადაცემა გავაეთერში, რომელიც საქართველოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს დამბალხაჭო შეეხება. ჩვენ ვიყავით ჩასული თიანეთში, სადაც არაერთი ოჯახი და მათი მცირე წარმოება მოვინახულეთ. ყველაზე საინტერესო ეპიზოდებს კი დღეს 12 საათსა და 45 წუთზე ფერმაში გიჩვენებთ. ახლა კი აგროინფო. აგროინფო. გუშინჩემმა თანაწამყვანმა ქალბატონმა თამარმა გიგითხათ, რომ ქობულეთში ღვინის სახლი აშენდა. ქობულეთს არც ჩინეთი ჩამორჩა, საქმე იმაშია, რომ ქართული ღვინის სახლი ჯიანგის პროვინციის ქალაქ ლიშვეიშიც გახსნეს. ხორნიძიებას ქართულ დელეგაციასთან ერთად ღვინის ეროვნული სააგენტოს სპეციალური წარმომადგენელიც ესწრებოდა. საზეიმო გახსნაზე მოწვეულნი იყვნენ ადგილობრივი დისტრიბუტორები, დილერი და მედიის წარმომადგენლები. სტუმრებს ქართული ღვინის პრეზენტაცია წარუდგინეს და ჩინეთში ქართული ღვინის სახლების ქსელის მნიშვნელობა გააცნეს. 2016 წლის ბოლომდე ჩინეთში 80-მდე ქართული ღვინის სახლის გახსნა იგეგმება. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წელს დაგეგმილია ქართული ღვინის სკოლის გახსნაც ქართულ ივუში. 2015 წელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ქართული ღვინის ექსპორტის ზრდის კუთხით. ჩინეთში წლის დასაწყისში დაფიქსირებული ექსპორტის მკვეთრი ზრდა წლის ბოლომდე შენარჩუნდა და 2015 წლის მონაცემებით 122% მიაღწია. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში სულ 12 თვეში ექსპორტირებულია 2,672,154 ბოთლი. ესეთი წარმატებულია ჩინეთში ქართული ღვინა ბოლო წლებია, მინდა კიდევ უფრო მეტი წარმატება უსრულო მას და არა მხოლოდ იქ და აქვე კიდევ ერთი ამბავი ქართული ღვინის შესახებ. საქართველოში ღვინის ტურიზმის პირველი გლობალური კონფერენცია გამართება, ღონისძიება გაეროს მსოფლიოს ტურიზმის ორგანიზაციის ეგიდით ჩატარდება. ამ საკითხთან დაკავშირებით მადრიდში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურ მდივანს შეხვდა. გიორგი ჩოგოვაძემ და თალებ რიფაიმ ხელი მოაწერეს შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც კონფერენცია საქართველოში 7-დან 9 სექტემბრის ჩათვლით გამართება. კონფერენციას თავად მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივანი, მსოფლიოს წამყვანი ღვინის რეგიონებიდან ექსპერტები, მსხვილი ტუროპერატორები და ტურიზმის მინისტრები და ასევე საერთაშორისო მედიის წარმომადგენლები დაესწრებიან, ისე რომ საკმაოდ მასშტაბური ღონისძიება გველის ღვინის მოყვარულებს სექტემბერში თბილისში. როგორც ჩანს, მთელი მსოფლიოს მასშტაბით სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება ქართული ღვინო, რაც ძალიან მახარებს წარმატებას, ასევე აღწევს ქართული გამომშრალი ხილიც. საქმე იმაშია, რომ ქართული ხურმის ჩირი უკვე ჰოლანდიაში გავიდა ექსპორტზე. ჰოლანდიის ბაზარზე ქართული ხურმის ჩირი თითქმის 3 კვირა რაც იყიდება. როგორც პროდუქტის მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენლებმა განაცხადეს, ჰოლანდიაში უკვე 2 ტონა ხურმის ჩირი გაიტანეს. იქ 1 კილოგრამი პროდუქტის ფასი დაახლოებით 7-დან 8 ევრომდე მერყეობს, თუმცა ჯერ ჰოლანდიაში ქართულ ხურმის ჩირს არ იცნობენ, ამიტომ ექსპორტირებული პროდუქციის დიდი ნაწილი სინჯებზე იხარჯება. სინჯები კი, როგორც ვიცით, მნიშვნელოვანია, მთავარია ევროპელი მომხმარებელი დარწმუნდეს, რომ საქართველოდან ხარისხიანი პროდუქტის მიღება შეუძლია. დაუბრუნდით ადგილობრივ ამბებსაც. სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მრავალწლოვანი კულტურების კვლევისა და სარგავი მასალების წარმოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა თერჯოლის მუნიციპალიტეტში თხილის მოვლა მოყვანის ტექნოლოგიები ასეთი სახელწოდების ტრენინგ სემინარი ჩაატარეს. სემინარი მიზნად ისახავდა თხილის მწარმოებელი ადგილობრივი ფერმერებისათვის და ამ დარგით დაინტერესებული ადამიანებისათვის თხილის კულტურის შესახებ ცოდვის გაღმავებას და თხილის მოვლა მოყვანის ახალი აგროტექნოლოგიური ღონისძიებების გაცნობას. ტრენინგის ბოლოს მსმენელებს შესაძლებლობა ჰქონდათ კითხვა-პასუხის რეჟიმში ცენტრის სპეციალისტებთან მიიღოთ ამომწურავი ინფორმაცია მათთვის საინტერესო საკითხებზე. სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მიერ დაგეგმილი მსგავსი ტიპის ტრენინგების გაგრძელება საქართველოს სხვა რეგიონებშიც. ასეთი იყო სოფლის მეურნეობაში მიმდინარე ახალი ამბები, თუმცა ჯერ კიდევ საკმაოდ ბევრი გოგსათქმელი, ამჯერად უკვე სასარგებლო რჩევების დრო დადგა. სასარგებლო რჩევები.
დღეს უკვე ვისაუბრეთ ჩითილებზე, რომელიც საკმაოდ საინტერესო თემა გამოდგა ჩემთვის, თუმცა სანამ ჩითილამდე მივალთ, უნდა ვისაუბროთ ალბათ თესლზეც. ამიტომ დღეს დეტალურად მოგიყვებით, თუ როგორ უნდა დამუშავდეს ბოსნეულ კულტურათა სათესლე მასალა თესვისათვის. ბოსნეული კულტურების სათესლე სარგავი მასალის თესვის წინა დამუშავების მთავარი მეთოდებია: თესლის შეწამვლა, იაროვიზაცია, გაკაჟება, სტრატიფიკაცია და თესლის გაღვივება. მოდით ვისაუბროთ ცალ-ცალკე ამ თემებზე. სათესლე მასალის შეწამვლა მაგალითად ხდება სხვადასხვა ქიმიური პრეპარატით, თუმცა ამ დროისათვის ბაზარზე არსებული სათესლე მასალის დიდი უმეტესობა უკვე დამუშავებულია და შეწამვლული სახით მიეწოდება ფერმერს. რაც შეეხება იაროვიზაციას, ძირითადად მიმართავენ ხახვის და კარტოფილის სათესლე მასალის იაროვიზაციას. ხახვის თესლის იაროვიზაციისთვის თესლს წინასწარ ასველებენ და აღივებენ. თესლის დასველებისათვის საჭიროა აღებულ იქნას მისი წონის 50-55% წყალი. წყალს ორ ნაწილად ყოფენ და ერთი ნაწილი დასველებიდან 3-5 საათის შემდეგ უკვე მეორე ნაწილითაც ასველებენ. დასველებულ თესლს ამყოფებენ 15-20 გრადუს ტემპერატურაზე, პარალელურად კი ერთმანეთში ურემენ. დაახლოებით აი ასეთია იაროვიზაცია. რაც შეეხება სტრატიფიკაციას, ამ ხერხს ზოგჯერ დაქვიშიანებასაც უწოდებენ. დაქვიშიანებას უფრო მეტად იყენებენ იაროვიზაციის დროს, რადგან ზოგიერთი მცენარის თესლს ამ დროს თან სდევს გაღივება, აღმოცენებამ კი შესაძლოა მათი პობა გამოიწვიოს. სტრატიფიკაციას უფრო მეტად აწარმოებენ მსხვილ და სუფთა ქვიშაში, რომელიც გარეცხვის საშუალებით გაწმენდილია შლამისა და სილისაგან. თესლის ჟანგბადით უზრუნველყოფის მიზნით მანარევს რამდენჯერმე აშლიან და წყლით დანამავენ ხოლმე. სტრატიფიკაციის პროცესი სრულდება მაშინ, როგორც კი თესლის კანი დაიწყებს კდომას. ამ დროს თესლი მზად არის დასათესად. რაც შეეხება გაკაჟებას, ეს დაახლოებით იგივეა რაც ადამიანებში. როგორც წესი, ცვალებადი ტემპერატურით თესლის გასაკაჟებლად ბოსტნეულ მცენარეთა გაღოჯილ თესლს ათავსებენ. დღეღამეში 12-18 საათს მინიმუმ 1-5 გრადუს ტემპერატურაზე და 12-6 საათს +18-22 გრადუსზე. ტემპერატურის პერიოდული მომატება იწვევს თესლში ზრდის პროცესების გაძლიერებას უჯრედების უფრო ინტენსიური გაყოფის გზით. ხოლო ტემპერატურის შემცირება კი იწვევს ზრდის პროცესების შეფერხება, შეჩერებას და ყინვა გამძლეობის მომატებას. შედეგად აღმოცენებულ თესლში ტემპერატურის პერიოდული მერყეობა უზრუნველყოფს დათესვის შემდეგ მცენარეთა სწრაფ ზრდა განვითარებას. საკმაოდ კარგი მეთოდია ალბათ. და მივადგეთ თესლის გაღივებასაც. გაღივების მნიშვნელობა იგივეა რაც დალბობის, მხოლოდ ამ შემთხვევაში თესლი აღმონაცენის წამოყების ფაზამდე მიხვდათ, რითაც უფრო მეტად დაჩქარებენ აღმოცენებას და უზრუნველყოფენ საადრეო მოსავლის მიღებას. ბოსტნეულ მცენარეთა თესლის გაღივებას აწარმოებენ 20-25 გრადუსზე უჟანგავ ჭურჭელში, ქეჩაზე ან ტომარაზე. სველ დამბალ თესლს ყრიან 6-8 სმ სისქეზე და ზემოდან სველ ტომარას აფარებენ. შენობა, სადაც ეს პროცესი მიმდინარეობს, კარგად უნდა ნიავდებოდეს. თესლი დღეღამეში 2-3 უნდა აერიოს. გაღივების პროცესი მთავრდება მაშინ, როდესაც თესლი საერთო რაოდენობის 30-50% განავითარებს თავის ღივებს. იმ შემთხვევაში, თუ თესლა უნდა მოხდეს მექანიზირება, რეგულაც საჭიროა გაღივების პროცესი დასრულდეს მაშინ, როდესაც თესლის 3-5% კანი დასკდება და ღივები გამოუჩნდება. ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ მე მცენარეობით ჩემსავით დაინტერესებულ ადამიანებს. როგორც წესი, სოფლის დილის დასასრულს ჩემი თანაწამყვანი თამარი ბუხრისპირა ამბებს გვიკითხავს ხოლმე თავის მშვიდი ხმით, თუმცა ის შემდეგი გადაცემიდან შემოგვიერთდება და ამიტომ ფიქრობ, უმჯობესია კიდევ ერთი პასტორალური ამბის მოსასმენად სწორედ მას დაველოდოთ. დღეისათვის კი სულ ეს იყო თქვენსმენით სოფლის დილა საზოგადოებრივ რადიო 1-ზე და აქვე უნდა გითხრათ აუცილებლად, რომ ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებელში ვაკეთებთ ერთ მთლიან პროექტს, რომელიც გულისხმობს სატელევიზიო გადაცემასაც, ასევე სოფლის დილასაც და გეტყვით, რომ დღეს კვირას 12:45-ზე პირველი არხის ეთერში არ უნდა გამოგჩეთ გადაცემა ფერმა, რომელიც გიამბობს ქართულ ტრადიციულ ყველზე, პურზე და ასევე გულიანად გაკეთებულ საქმეებზე. ეს კი არის საზოგადოებრივი რადიო 1 FM 102.4. შემდეგ შაბათ კვირამდე გემშვიდობებით. სტუდიაში თქვენთვის მუშაობდი ჟურნალისტი დემეტრე გემლიძე, პროდიუსერი ლელა ვაშაკიძე და ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე. დროებით. Please deal with it.